ბევრი იფიქრა თუ ცოტა იფიქრა კულტურის სამინისტრომ, მოიფიქრა რომ 5000 წლის წინანდელი ოქროს მაღარო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არ არის. სად იყო კაცო 5000 წლის წინ კულტურა? რუსული რომასებიც კი არ არსებობდა მაშინ. ვანი არამჯის საყდრისთან სამუშაოების დაწყების უფლება მიეცავდი შერიეს უწყებამეს გადაწყვეტილება კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს დასკვნის საფუძველზე მიიღო, რომლის თანახმადაც საყდრისი არ არის ოქროს მომპოვებელი უძველესი საბადო. საყდრისი ყაჩაღიანის ეპოპეა დასრულებულია. სამინისტრომ საყდრისის საკითხი დახურულად პრემიერ-მინისტრის განცხადებიდან მეორე დღეს გამოაცხადა. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს დასკვნაზე დაყრდნობით უწყებაში განმარტავენ, რომ საყდრისის ტერიტორიაზე 4000 წლის წინ ოქროს მოპოვების ტექნოლოგიებს არ იყენებდნენ და არც იმ დროინდელი არტეფაქტია აღმოჩენილი. სახელმწიფოს არ აქვს იმის ფუფუნება, რომ მითებზე დაყრდნობით არც ერთი სხვის 3000 ოჯახს შეუქმნათ მატერიალური პრობლემები. ყველაფერი რაც ბრწყინავს, ოქრო არ არისო, გაიფიქრა გურამ. საყდრისის 5000 წლის წინანდელ მაღაროს კულტურული ძეგლის სტატუსი მოუხსნა და შეიძინა კიბე ზეცისკენ. მართალია, ყველაფერი რაც ბრწყინავს, ნამდვილად არ არის ოქრო. ისევე როგორც ყველა, ვინც ყლინჯს გაიკეთებს, არ შეიძლება მინისტრი იყოს. თორემ ეხლა ერთი ყლინჯის გაკეთებით ეხლა იმდენ ყლინჯობას აკეთებენ, იძულებულები ხდებიან, რომ სადმე წავიდნენ შებულებაში ან სასწავლებლ. არა და საწავიდა კაცო გურამი, რა დროს შებულება? ახლა უნდა გამოდიოდე თავაწეული და ამაყობდე სამინისტროში მიღებული ბრწყინვალე გადაწყვეტილებით. ახლა ეს პრინციპი თქვენ რა შუაში ხო? ხუჩამაც პრემიეროვიჩს უთქვამს, საყდრისი არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლიო და ხა თქვენ რა უნდა გეკნათ? ჰა? სად პრემიეროვიჩის განსავლულობა არქეოლოგიაში და სად ვიღაცა გერმანელი მეცნიერების, რომლებიც დიდი ხანია კვლევებს ატარებენ და აი თურმე რა იპოვეს. Bergleute womöglich durch den harten Fels. Die Erzprobe aus der Tiefe verrät im Labor den Grund dieser Schufterei. Sie enthält fürs bloße Auge unsichtbar Gold. Und das ideale Werkzeug der Frühzeit, der Steinschlägel. Überraschender Fund. Mit Feuersätzen und der damit verbundenen Ausdehnung sprengten die Bergleute besonders festes Gestein. Das unscheinbare Stück lässt sich mit der C14-Methode datieren. Das Ergebnis ist unglaublich. Die Holzkohle ist 5000 Jahre alt. Eine Sensation. Uff! დიდი ამბავი კაც. ოთარ ფარცხალაძეს გადაუკეთეს ასაკი და რაღაცა ნახშირის ნაგლეცაც რამეს მოუფიქრებ. კი. ისე ხლა ამ ნამწვის გამო უნდა დარჩეს ხალხი უმუშევარი გამაგებინეთ. აი ამ ნამწვის გამო. არა და რა თვალნათელია ის რომ ჩვენი სახელმწიფოს პრიორიტეტი პირველ რიგში მუშა. ამას კაზრეთის ამბებით საწაყადა და სწულებს. გამაგებინეთ კულტურული მემკვიდრეობა ჭამოთ კაცო? ა? კულტურული მემკვიდრეობა? ეროვნული მუზეუმების საიუველირო მაღაზიებად უნდა ვაქციოთ. ამოვიყიდოთ ის რაღაცა მაიმუნობა, თამარის გვირგვინი, ოქროს ლომი, კოლხური მონეტები და გაუშვათ 16 აკაიშვილის სახელობის ფონდში. და იმ ფულით ხალხი დავასაქმოთ. ა და ისე, რუსული რომანსების საგამო მოვაწე. ე, ხუბრობა იქით იყოს და ეხლა ამ საკითხზე დუმილი არ იბარგებს, ა? რამე თუ დუმილი ოქროა და მალე შეიძლება ჩვენს პირშიც გახსნან მალე მაღარო.